ზუგდიდის თეატრმა გასვლითი ტურნე პიესით ხორუმი ქართული ცეკვა ოზურგეთში დაასრულა. შალვა დადიანის სახელობის ზუგდიდის დრამატულმა თეატრმა მთელი საქართველოს მასშტაბით ტურნე გამართა, რომელიც თეატრის საიუბილეო თარიღს 145 წლის თავს უკავშირდება. გასვლითი ტურნე დასმა ოზურგეთის თეატრში პიესით ხორუმი ქართული ცეკვაა დაასრულა. პიესაში აღწერილი ქართველი ხალხის სინამდვილე, ხასიათი, სითბო, სიყვარული, ღვაწლი, იუმორი და ტკივილი მსახიობებმა დიდი ემოციით მოიტანეს მაყურებლის წინაშე და აპლოდისმენტით დაიმსახურეს. ძალიან სასიამოვნოა, რომ ჩვენი საგასროლო ტურნე ზუგდიდში ვითამაშოთ. შემდგომი დამეგობრებისა და საერთო ინტერესების წარმოჩენის მიზნით ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ორგანიზებით ანასეურის ხანდაზმულთა სახლში მცხოვრები მოხუცები ასაკოვანი თაობის წარმომადგენლებს შეხვდნენ. ლიდერთა სკოლის მიერ წარმოდგენილ ინტერაქტიულ სპექტაკლს სახელწოდებით თანასწორობა სოციალური პრობლემების წარმოჩენისა თუ კონფლიქტური სიტუაციების შესწავლისა და გარჩევის მიზნით ერთად გაეცნენ. მე აქ 2 კვირაა რაც ვიმყოფები, არაჩვეულებრივად მიმიღეს და ამით ძალიან ბედნიერი ვარ. ყავს კარგი პერსონალი, თუმცა განსაკუთრებით მინდა გამოვყო დირექტორი ქალბატონი მარინა, ის ძალიან ყურადღებიანია. ჩვენი მოხუცებიც არაჩვეულებრივები არიან, ერთმანეთს ვაფასებთ და ვეხმარებით. ძალიან კარგი, არ უყურებს რომ როგორც ასპულური ძალიან დიდი როგორც მართლა უნდა უყურდეს მარინაში რომ ძალიან დიდი ხნის მეგობრობა გვაკავშირებს. არა მარტო 40-50 წელია ჩვენი თეატრები მეგობრობენ, ახლობლობენ, ძალიან დიდი სიყვარულია ჩადებული ჩვენს მეგობრობაში და ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის მიერ ერთი შემოქმედებითი დასი, ჩვენ ერთი გვყივა, ჩვენ ერთი გვიხარია და გაუმარჯოს ზუგდიდს და ზუგდიდელებს, გაუმარჯოს ოზურგეთისა და ზუგდიდის ძმობას და მეგობრობას, რომელსაც დარწმუნებული ვარ, მე და ზურას შემდეგ ჩვენი მომავალი თაობები აუცილებლად გააგრძელებენ. გასვლითი ტურნე საიუბილეო საღამოს დასი ზუგდიდის სახელმწიფო თეატრში აღნიშნავს. სამკურნალო ჩვენი სტუმარი.